ჩემი ცხოვრება წით უკარბიდის ყველა ხალხები. მხოლოდ ამისთვის შემიძლია რომ ვიტირო და დავიხარჯო მთელი ჩემი ემოცია. ღმერთს მადლობას უხდი რომ გამაჩინა მომავლინე ცხოვრებაში და მან ახა ყველაფერი და ამიხსნა. როგორც ბებია ჩემია მკვდარი ზეცაში და რომ ვერ ვხედავ გოში დაბესიზბრა. ჩემი ბებია გული მობიკვდა. ძილშიც მაგაზე ვფიქრობ. ცხადშიც. ცხოვრებაში პირველად რაღაცაზე ნერვიულობ. იძახიან? ბავშვებმა რა უნდა ინერვიულონო. მაგრამ თუ სანერვიულო იქნება, ბავშვიც და დიდიც ინერვიულებს. დედები რო გვეუბნებიან. არაფერი არ გამოგივათო. ზოგი დედა რო ამბობს. ეს დედა არა. ეს შენი მტერია. მაგრამ დედამ უფრო კარგად იცის ყველაფერი ვიდრე შენ. დედამ გამოიარა სანამ შენ გაგზდიდა. სანამ შენ მოგავლინა და ამ ცხოვრებაში. იმიტომ რომ ცხოვრების ეული გახდი მისი. დედა გაჭმევს, დედა გაცმევს, დედა გალევინებს, ყველაფერს გიწვევა, დედიკო რომ კარგად იყო. მაგრამ დედა ზოგჯერ თხევინება ძალიან ცუდ სიტყვებს. გაგიგიათ, ენა მწარეა, ენა შეიძლება ადამიანი მოკლასო. ტყვილი როგორც ელაზეა რა თქვა, ისე ამაზეც რა თქვა, ყოველს ადამიანი მოუკვლიაო. როგორ იმ კაცმა მოატყვა და წავიდა და ის კაცი მოკლა. ეს იცი თქვენ? ხო. დავფიქრდი და ისე გააკეთე ყველაფერი. დედის წინ ფეხი არ გადადგა. მოიტრევ ფეხსაც და თავსაც. ჯობია დედის უკან იდგე, ვიდრე დედის წინ დადგე და თავი წარმოაჩინო მაგარი. დედა შენი სიყვარულით, შენი რაღაცას რომ აკეთებ, იმით უნდა იამაყოს, ამაყი უნდა იყოს შენთვის. ჩვენი დედები, რომელიც გვაჭმევენ, გვასმევენ, გვაძლევენ იმის უფლებას, რომ ჩვენ კარგად ვიყოთ და არ გვაძლევენ იმის უფლებას, რომ ცუდად ვიყოთ. გულში გვიხუტებენ, კოცნიან, დღე და ღამით ჩვენზე ნერვიულობენ. როგორც კატას უყვარს მისი შვილი, ისე უყვარს დედასაც მისი შვილი. ცხოვრებაში პირველად თუ რამე მითქვია დედიკოსთვის და ერთ თუ შემიტლიკინია. კი, შემიტლიკინია, მაგრამ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 15ჯერ კი არა. ზოგი დედაც ბოროტია, მაგრამ გული აქვს ისეთი, რომ მოგიკვდება. ამიტომ სანამ დედა ყავთ გვერდში, სანამ დედა გაჭმევთ, სანამ დედა გასმევთ, მანამდე მოეკეცით კარგად. თორემ მე დედა რომ აღარ გეყოლება, ზეცაში რომ ავა, მარტო დარჩები, შენ თავს ეტყვი, აი დედა მე რას მასწავლიაო, აი დედას სიტყვები უნდა გამეთვალისწინებიაო. და იმას თუ წამოიძახებ, მე დედა არ გეყოლება. მთელი ცხოვრება მარტო გაატარებ. სიბერამდე და სიკვდილამდე, სანამ დედა შენამდე და ღმერთამდე და როცა ღმერთამდე არ მიხვალ. მხოლოდ მე მინდა, დედა ჩემი კარგად იყოს. მხოლოდ მე მინდა, რომ ჩემი ოჯახი, კბილი, კარგად იყოს.
დედა შენ ჩემზე არ ინერვიულო არ ჩაყვე ძილში ფიქრში და დარდი მე რამშია ამშია ღმერთის წყალობით მთავარია რომ შენ მყავდე კარგად ცოდვილი ჩემ თავს მივაწყევ შენთანაც ბევრი შეძლია ძალიან მთავარია რომ შენ მყავდე კარგად ვერ გესაუბრები კარგახანია ვერ გადმოგცემ გულის ნადებს შენთვის რჩება არავინ მიძიებია ესე არ თქვა მე დედის დღეს უნდა აჩუქო არ ჩაკვეცი და როდესაც დედა გაფრაზებს არ გაფრაზდებია იმიტომ რომ მე ცუდი რამე მოხდება და არ გიდა დედას გულს ნუატკე დედას გულს ნუ დაწყვიტა შენ მოიტრევ ფეხს ის კი არა დამიჯერეთ ამ სიტყვებს ჩემიც ვსწავლობ დედა იკოსგან ვიგებ ყოველთვის დედა თქვენები რომ ნერვიულობ შენზე შენ რას უკეთებ სწავლობ ამას აკეთებ თუ არა მოსვინეთ და გაიგებთ როგორია დედას როგორ უნდა მოექცეთ სიყვარული